გავაკეთო რა, სახლი უნდა ვიყიდო. გამახსენდა 34-ში ყიდიან სახლს. აი წავიდე. ავიდე. მე მგონი ეს სახლია, ხო? უკაცრავად არის აქ ვინმე? ისმენთ? დიახ, თქვენ ყიდით ამ სახლს, ხო? დიახ. ეს ფასი რომ მითხრათ რა, ძალიან ლამაზი სახლია და რომ დამთვალიერებინოთ. ამ სახლის ფასია 1 მილიონი. შეგიძლიათ რომ დავთვალიერო? დიახ, წამობრძანდით. აი ეს არის მისაღები ოთახი. როგორც ჩანს, დიახ. აქ არ გვაქვს ჯაკუზი. კაია, ფერები აქვს, ხო? აი აქ გვაქვს საპერფარიშო. ლამაზია. კიდევ აქეთ გვაქვს სამზარეულო. ვა, რა კარგი სახლია. აქ გვაქვს ღუმელი. და ოთახები, საძინებელი ოთახები? წამობრძანდით, წამობრძანდით. დიახ, მოვდივარ. ლიფტში თუ შეიძლება შემობრძანდეთ. ავიდეთ მაღლა და წამობრძანდით. აი ეს არის ერთი ოთახი. დიახ, აი, საპირფარეშო კიდე ერთი. გავალთ გარეთ და აქ არის, ანუ ბავშვების ოთახს დავით, ორსართულიანი. რა ორმა ბავშვმა დაიძინოს. და აი აქ არის კიდევ ოთახი. ეს აივანი არის? და კიდევ ისა გარაჟი რომ ანახოთ რა, თუ შეიძლება თუ აქვს ამ სახლს. ხო აქვს გარაჟი? კი, კი. გამოდით და ლიფტში თუ დაბლა ჩავიდეთ, თუ შეიძლება. დიახ. და ის არის გარაჟი. აბა, ამაქეთ ადგილს დავათვალიერებ. აქ არის გასართობი ადგილი, გასასვენებელი ადგილი და რავი. ვისაც უნდა იყიდეს და რავი. აქ დაკლება ვერ მოხერხდება. კარგი, რავი, აბა. ესე მაქვს რა, მანქანაში მიდევს ტელეფონი და გადმოგირიცხავთ ის გარაჟი რო გამიღოთ რა, თუ შეიძლება. გაგიღოთ? დიახ, დიახ, გარაჟი რო გამიღოთ თუ შეიძლება. ეხლავე დავაცადოთ. ორ წუთს დამიცადეთ აქ. სად წავიდა ნეტა? აი, გაიღო გარაჟი, აი ესეთი მშვენიერი არის. და ნუ დაიცათ, ეხლავე ამოვიღებ ფულს და მოგცემთ. აი, უკაცრავად სად ხართ? აი ნახეთ მაინც გადათვალეთ. მოდი შევამოწმოთ 1 100 000 200 000 300 000 400 000 500 600 700 800 900 10. მილიონი არის ესე იგი. დიახ, სწორია. კარგით, შევიდნენ მე სახლს. გასაღები რომ მომცეთ რა, თუ შეიძლება. ნა. ეხლა მოგცემთ. აი ინებეთ. აი. გააღებთ სახლი და დიდი მადლობა, შევაყენებ მანქანას და დაგემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის. აუ, ეხა დაურეკო ჩემ ძმაკაცს რო ამოვიდეს. აუ, ემის მოშორება დავიწყდა. რა მირეკე? დან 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 დან. ისმენ. ბიჭო, ალო, ლუკა. ხო. ჩემთან ამოხვალ, სახლი ვიყიდე. ვა, სახლი ვიყიდე, 24 ნომერში ვარ. ეხლა ცოტა ხანში შემოვლილი ხარ და სალევად ვარ და ამოვალ. კაი რა, შენი ხო ვიცი არ დალიო რა. აი ხო ამოვალ, ამოვალ. ამოლოდე. კაი, მიდი აი იქ ვარ. ბიჭო, ცული არ გაქვს რო აი ეს მოვამტვრიოთ? ბიჭო, დაურეკე იმას და მოგიშლის. აუ, რა ვიცი ეხა ნომერი არა მაქვს, პროსტო ამოვიარე და დავინახე. აა, ბიჭო, ისა. ვეძებდი. ცული დატოვა მე მგონი მაგან იქ. სად? სახლში ნახავ აბა. ხო, სახლში შეამოწმე ერთი და თუ არ იყო თურმე ნახე. დაიცა. კაი, გაგითიშავ აბა ვნახავ და თუ ვერ ვნახე დაგირეკავ. მიდი. კაი. სად უდევს ნეტა ცოლი? აუ, როგორც იქნა ვიპოვე ცოლი, წავალ მოვუშლი ეხა იმას. წავიდე ჩემ ძმა კაცთა ერთი. ვა, ვა, რა კაი სახლი რა უთრეულია. მათე! გავიდე. ხო, სად ხარ? მოედი ბიჭო. ვა. ჩემ ძმას დაროვა რა ვარ. კარგად, შენ ბიჭო, აი ეს ვიყიდე და აი ეს უნდა მოვაშალო რა. მომამტვრეველ. გავმართვე. მოიცადე? მიდი. აუ ბაქუნა რაღაც მეც დავარტყა. აი გამარტყდა. აა, სო. ბიჭო, აგე ნახე რა მაგარი არის. შეხე, შემოდი. შემო. ვა, ვა, რა კაი ნახე, აქ ჯაკუზი აქვს, ფერების გადაყენებაც შეგიძლია რა. მიდი ერთი ჩასწერი. ნახე. ვა, ძერც კობაო. ფერები. ჩვენ რამეა გავერთობით რა, ბანავე ჩვენ ხონჩი. წამა თუ გინდა დარჩი ერთი დღე ჩემთან დაგაწვენ. აუ მაღლა. აბა ოთახები მოხვთ. ზემოთ აა ლიფტი. პირიქით გვერდზე ლიფტი არის. არ ვუყურავთ, ღამეა. ხო? ხო, ღამეა ბოქსი. გადავრთოთ. გადავრთოთ. და ეს ახალი ამბები იქნება არის ბიჭო. ოპა! ო, რა ხდება? ვიღაცა დაუწევი. ვიღაცა გამოიჭირა პოლიციამ. ეს ვანო არა არის ბიჭო. ნინო. ეს მანქანა არაა? ეს? ხო. მე მგონი. ეს კი რა საქართველოს პოლიცია. აუ წამო რა დავლიოთ ერთი მაგარი უნდა. არა ძმა, მე მეძინება, შევჭამ და დავიძინებ რა. კაი, მიდი მე მაშინ და პიცა მაქვს. ადი შენ მიდი ოთახში. ბიჭო, ოღონდ კიბეებიდან ეგრევე მარჯვნივ რო ოთახია, მანდ მე ვიძინებ, ეგაა ჩემი ოთახი. ბაზარი არა. აუ, რა გემრიელი იყო. კაი, წამოვიდეთ დავიძინებ. დავისვანა ერთი ძერც კაცი. კაი, ავალ, აბა მე დავიძინებ და გათენდება. აქ ახლა მათე, ადექი, მათე! რა ხდება, რა ხდება? ადე ბიჭო. დაიცა უცებ შევიდე პირი დავიბომე. მიდი. გახეშოლი, რა ხდება? რა პროსტა გაგაღვიძე, წამო გავერთოთ. რა გინდა თენდება, ჯერ 5 საათია, კაი რა. მერე რა ბიჭო, ნუ ბუზღუნებ რა, წამო. მე მეძინება. წამო! გათენდეს და მერე. ეხა რა გაგდო საწოლთან. მე გავიღვიძე მათე რა. ვა, მათე გაიღვიძე. ბიჭო, რა გინდა რა შემომივარდი ოთახში დამაცა, ე. გაიღვიძე? ხელპირი და რა გინდოდა რომ აღვიძებდი, ე? 5 საათი იყო. რა, წავსულიყავით ბარში რამე დაგველია რა დაგველია რა ლოთი ხარ იმენა. აუ, გადი. რა იცი რომელია? რა 7 საკლია 20 წუთი ძმა. აი წამო გავიდეთ. ცოტა დავლიოთ ხო, განა დავთვრეთ. არა, მე არ სვავ, შანსი არა. ტელევიზორი დაგვჭენია გუშინ ჩართული. ვა, ჯე კლასი რა კაია ისე? რა კაი ჯე კლასი ისე ბავშვს. უი ბიჭს ხო. ზდაროვა. ზდაროვა, წამო ეს სამსახურში მივდივარ ბარემ. წამა მე ერთი ბოქსზე წამიყვანე. ვაჯიში მაქვს და. ჩემთვის ვაჯიშებ. დაიცა დაიკეტა კარები ვსო. წავედით, ოპა ჩართე ერთი მუსიკები. აუ თუ არა გაქვს. რატო ბიჭო რანაირი ჯე კლასია მუსიკების ის რო არ აქვს. აი ეს რომ იქნა აი. აი ბიჭო! თქვენ არ ტოპისა და გავაძრო ეგრევე ეგრევე. მოდი თქვენი ბიჭო. აჰა, მოვედით, მიდი ადი. დაიცა მეც გავვარჯიშებ ცოტას. ვა, ტრენერს სალამი. ო, ე, გოგონი, რა ხდამდეო? ვივარჯიშო რა, კაი, გავხურდი რა, ვივარჯიშობ. არა. ეს ვიღაა ბიჭო? ნაცნობი ხო არაა? არ ვიცი. უ, გაიცა. 1 2 3. ძალიან მოვიფიქრე ხა მე და დავიწყებ ვარჯიშს მე. ექვსი, შვიდი. გამოვიცვალე მე. ცხრა, ათი. სოე. 10 ავკენწლე. გამოგეცვალა მაინც. რა აკენწლე ბიჭო, აწიე. რა ავწიე? არც იყო ეგეთი ნელე. ეს რეებს შვება ტიპი ნახე. აუ წყალი მწყურია დავლევ ჩემ. ბიჭო ისა. ოპა, სამასიანი. უფ, რა გემრიელია. ესე გემრიელად წყალი არასდროს დამილევია. დღეს ბიჭო კარგად უნდა ვივარჯიშო ერთი რა. კაი, წავედი აბა მე სამსახურში. ბიჭო ისევ მალე ხომ მიუამყრე მე. ახ, ეს დავტოვე სამსახურში. და წავედი. ტელეფონზე მესიჯი მომივიდა და დაიცე გადავაყენო. რაღაცა ლოკაცია არის. საით? აჰა, გასაგებია. ესე, უნდა წავიდე. მანქანაში. აუ, მანქანაში ბენზინი მითავდება, უცებ ჩავარდი. მოდი რა უცებ. ჰაი გოგონი, ჰაი. აა, ესე ჯობია. ჩაისხას უცებ ბენზინი. მალე რა. რამდენია? სო. ესე იგი და აქ წყდება. კარგად ვნახო აბა. დაიცა წავიდე. მაგრამ აქ წყდება და რა ვქნა? რამე არის ან არ? ეს რა ოთახია? აგენტები არიან? ხო, მაგრამ მე რა შუაში ვარ ამ აგენტებთან? პროფესორ სანტიაგო. ავწიოთ. 1 2 3 4 5, მაგრამ სამს არა აქვს. ნეტა რა არის? აუ, ამის გამო ხო არ გავაცდნენ სამსახურს. პოლიციაში დავრეკავდი, მაგრამ მეჩქარება. უცებ შევაყენო რა. აი, იქ მეყოლება ჩემ მანქანა. წავალ, აბა ვნახავ ერთი ხალხი თუ მოვა, რავი. ვექნები, ესეთ კარგი მანქანები იყიდება და რავი, ხალხმა რო არ იყიდოს. ტარარარარარა. ტარარარარა. გისმენ. ბიჭო, ლუკა, შენ ხარ? ხო, ბიჭო, რა არის? სამსახურში მივედი მანქანებზე და შენ რო გინდოდა მანქანის ყიდვა, მოდი თუ გინდა 50% ამ ფასდაკლებას ბიჭო, გაიკეთებ. ვიღაცა გოგო დავითრიე და დამეცა ცოტა ხანი. აა, კაი ძმა. წამო სახლში ამიყვანე მაინც და ვიღალე ამ ვარჯიშით. უთხარი მაგას არ წამოვიდეს ე. მაგრამ ჯერ რო ვერ აგვიყვან, ჯერ ეხა რო დავიწყე მუშაობა. ე, პროსტა იმას ვქენი რა. მოდი ჩემთან. გავეკაიფე თორემ მართლა კი არა. სახლში ავედი ტაქსით ბიჭო. მაგარად მშია ე. საჭმელი რამე არ გაქვს? პიცა მაქვს თუ არ ვცდები მაცივარში, ნახე აბა. მაცივარში ბიჭო პიცას რა უნდა შენ მეკაიფები? აბა გაფუჭდება, აუ იმედია ხალხი იქნება ოპა, რა. კოლა გაეძრა და. კაი, მიდი აბა უნდა გაგითიშო. მიდი, კაი. ყავას დავლევ და. ჩამოგაკითხა სამსახურში. კაი. რა იმუშავებ ეგეც რო არ ვიცი. ბიჭო, მანქანებს ვყიდი რა. აა. ბაზარი არა. აი მანდ ვარ. კაი, მიდი აბა. კაი, მიდი. პაკა, პაკა. უხ, გააკეთა როგორც იქნა ყავა დავჯდები და ჩამოგაკითხა. დავლევ. აუ, რა გემრიელია ჩემი, რა მაგარ ყავას აკეთებს აპარატი.. მიმაცვალე აპარატს. პროსტო აი ეს ბუგატი როგორ არ უნდა იყიდო, ნახე როგორ იყურება. ვა, ლუკა, ზდაროვა. რითი მოხვედი აქ? მანქანა არ აყენია. ელექტრო იმით. აა, ჯეტი სქენი? ელექტრო. თუ შენი გაქვს? აა. ბიჭო, აგე მანქანის ყიდვა რო გინდოდა, რავი, ეს. ეს არაა ბიჭო. ეს სხვა მანქანა? ეს არ მომწონს ვაფშე. აბა შემოვიყვან და იცა დავრეკავ და ვეტყვი. ალო. ალო. გამარჯობათ, ის გვჭირდება რა. უკაცრავად თქვენ რა მანქანა გჭირდებათ? ზუსტად რო გვითხრათ. ფორდი რა. კარგი. ჯიპი მინდა ფორდი რა. აა, კარგით. დიახ, ფორდის ჯიპი უნდა რა. დაველოდები როდის მოიყვანე რა. და ანუ ცოტას წავუძინებ. ჭირდება ფორდის ჯიპი. ფასი რომ მითხრათ რა, ზუსტად 170 500, დიახ. გადავხდი, მოიტანეთ და გადავხდი. კარგით. ალო. ალო, კი არა და ლუკა. მოიყვანეს ბიჭო ის მანქანა, ლუკა! მოიყვანეს მანქანა, ლუკა, ლუკა! ადე ბიჭო, მოიყვანეს აგე? ხო, ეს არის 165 000 მე ვეცი, რავი. რამდენად ყიდი მერე? 80 000-ად გაგატან შენ. ბაზარი არა, დაიცა ქეში რა დაგიხდი, კი არა ბარათით, მოდი ხან. ტელეფონს ჩამირთე და ისა ტელეფონს დაადე. იქ და მოდი, მოიტა ტელეფონი. დაადე. ვაფშე შენ ხო აიფონი გაქვს? კი. მეც ხო აიფონი მაქვს. ხო. ტელეფონზე მაქვს ის და ერთმანეთს ხო იცი იმებს რო ადებ. ხო. აი ეგრე გატარდება. აა, მოდი. ზო. გატარდა? კი, კი. წავიყვან ეხა ამ ფორდს და ერთი კარგად მოხვდა. კაი, მიდი უი, აბა. სალონი არ მინახე ასე ნახო. მიდი დაჯე. კაია რა. წავა რა. მერე ვიყიდი სპორტკარს მერე. აუ, გარაჟი დამრჩენია ბიჭო ღია. სად და აუ გამომიყვანეთ რა. აი იქით აყენია. დაიცა მოგიყვანენ ეხავე. აი ეხა მოგიყვანენ ცოტა ხანში. ლუკა, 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 ლუკა. მოდი აი შენი მანქანა დააყენეს იქე. წამო. ესაა აბა ნახე, დისკები მოგწონს? კი, ჯერ კი დისკები. ახალია. ანუ ეს არის დისკები, მე მგითხართ, ხო? დიახ, დიახ, ეგ არის. შეგიძლიათ დაბრძანდით და ფული უნდა, ხო, მოდის? არა, გადახდილია, მე გადავიხადე, დაჯექი და წახვალ. აა, იარა და. ის გასაღები არის შეგნით აყენია მანქანაზე. ფარები ჯერს კი. აი, ეს კი აუ, რომელი საათია დაიცა ხო? აუ, მომირჩა მეც სამსახური, კაი, წავალ ახლა. მეც. ვაი, ვაი, სად დავედი, ვაი. აი, წავედი. გამოე. ქართველები არიან მე მგონი. მოდი გამო. ვა, რა ჯერს კი ორი ჯიპი ყავს. ბიჭო, ამაში მივეცი, რავი, 300 000 თუ რაღაცა. ცალკე ტუნინგში და რაღაც. კაი, ავედით სახლში რა. წავა. ისე მე შენთან ხო არ გადმოცხოვრებ რა, სახლიდან გამოვაგდეს. რო? წავაგე. რა დააშავე? ბიჭო, კაზინოში ვიყავი და ის წავაგე. სახლი? სახლზე უარეს წავაგე. რა წააგე? მილიონობით ფული რა. აუ, ჩემი კაი. დაიკიდე. კაი, მიდი უცებ დააყენე. თუ გინდა იქ დააყენე, აი მანქანა ეგრე. რა? აი აქ ქეჩაზე. აა, ვაუ, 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 რომ გამეწე ეგრევე. გარაჟი დაიკეტება მერე? მე გავკეტავ. რა ასე მოყვანეს ედგარ. ნუ მოკლედ მოგებრებო, ეს არის პირველი სერიის დასრული, ნუ ტელეფონიც მიჯდება და რავი, თუ მოგეწონათ დაალაიქეთ რა და გამომიწერეთ. ერთ წელია ვიდეო არ დამიდია. და რა ვიცი, გადავიღებ ხოლმე და გამოიწერეთ ასევე ჩემი დეიდაშვილიც, წვალობს რაღაცეებს, აგე დაჯდა ტელეფონი ჩამიბნელ და. ნუ წვალობს რაღაცეებს იღებს, მაგრამ რო არ გამოსცდეს, რავი, სტიმული უნდა რა და გამოიწერეთ, მერე მომატეთ გამომწერები და ნახვამდის რა. კარგად.